მოდით ეხლა ერთად ვკითხოთ. ჩემ ატამს ფოთლები აქვს ყვითელი და ძარღვები მწვანე. აბა ვნახოთ რას მოგვწერს. მშვენიერი პასუხია. როგორც ხედავთ, თან პრობლემის იდენტიფიკაცია მოახდინა, გვითხრა რის გამო არის ფოთოლი ყვითელი და ძარღვები მწვანე და თან რჩევაც მოგვსცა მომავალში როგორ უნდა მოვიქცეთ და როგორ უნდა გამოვასწოროთ ეს პრობლემა. ეს არის აგროფორსტის ხელოვნური ინტელექტის მოდელი, სახელად ფორსა. მასზე მუშაობდა აგროფორსტის აგრონომების მთელი გუნდი. შეგიძლიათ დაუსვათ ყველანაირი კითხვა, იქნება ეს დაკავშირებული მცენარის მოვლასთან, მის გამოკვებასთან, დაავადებებთან, მავნებლებთან თუ რამე ფიზიოლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებით. როგორ შეგვიძლია გამოვიყვანოთ ფორსა? ეწვიეთ აგროფორსტის ვებ-გვერდს. საიტზე შესვლისთანავე ქვედა მარჯვენა კუთხეში ჯდება ფორსას ფოტო და წარწერა. გამარჯობა, მე ფორსა ვარ. რით შემიძლია დაგეხმარო? ჩვენ უბრალოდ უნდა დავაჭიროთ ფორსას ფოტოს ან წარწერას და შეგიძლიათ ნებისმიერი კითხვის დასმა. არ დაკარგოთ დრო. ახლავე გამოიყენეთ ფორსა და დაგვიკომენტარეთ როგორ მოგვეწონებათ მისი შედეგი. გადააფასეთ ხვანინდელი დღე აგროფორსთან ერთად და კითხების შემთხვევაში მოგვწერეთ ან დაგვიტოვეთ კომენტარები.